კომენდანტის ეხება თქვენ როგორც ქალაქის მერს და თქვენ სამსახურს რამდენად ეხმარება ეს კომენდანტის საათი და მთლიანობაში როგორ შეაფასებით იმ ზომებს რომელიც დღესდღეობით არის საქართველოში მიღებული ამასთან დაკავშირებით? აი ნუ ზომებს რაც შეეხება ერთს ვიტყვი რომ რაღაც ხადია მარტივი არ არის ასეთ პირობებში ცხოვრება არავისთვის ეს სასიამოვნო არ არის მაგრამ ამის გაკეთება არის ძალიან მნიშვნელოვანი იქედან გამომდინარე რომ ჩვენ დავიცვათ ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობის უსაფრთხოება დავიცვათ ერთმანეთი გაუფრთხილდეთ ყველაზე ძვირფას რაც ადამიანს გააჩნია ეს არის სიცოცხლე შესაბამისად საგანგებო მდგომარეობა საკომენდატო საათი ეს გამკაცრებული ღონისძიებები ზუსტად ყველაფერი მიმართულია იმისკენ რომ რაც შეიძლება ძალიან სწრაფად ძალიან მარტივად და იოლად გამოვიდეთ ამ რთული მდგომარეობიდან და რაც ყველაზე მთავარია ნაკლები დანაკარგის გარეშე ზუსტად იქეთკენ იმისკენ არის მიმართული ყველა ეს გამკაცრება ყველა ეს ღონისძიებები რომ სწრაფად გამოვიდეთ ამ რთული ვითარებიდან ბატონო ხა მე მინდა სასაფლაოების თავის ჩაწეროთ ან თავრობა მიიღო გადაწყვეტილება რომ ქალაქების სასაფლაოები 10 დღის განმავლობაში დაიკეტება 17 აპრილიდან. თბილისში როგორ იქნება და ეს პროცესი როგორ წარიმართება? Ну, რა თქმა უნდა, ჩვენც შესაბამის სამსახურებთან ერთად, რა თქმა უნდა, ჩავკეტავთ სასაფლაოებზე მისი შესაძლებლობას, თუმცა აქაც კიდევ ერთხელ მინდა მოსახლეობას მოუწოდოთ ხოლო რომ მაქსიმალურად დავრჩეთ სახლში, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ჯანმრთელობის უსაფრთხოებიდან გამომდინარე. მინდა ყველას თითოეულ ადამიანს გთხოვოთ, რომ მაქსიმალურად გავითვალისწინოთ ყველა ის რეკომენდაცია, ის თხოვნები, რომელზეც საუბრობ ბოლო დღეების განმავლობაში, საუბრებიან ჩვენი ექიმები, დარგის სპეციალისტები, ეს ყველაფერი იმისთვის, რომ ნაკლები დანაკარგის გარეშე გამოვიდეთ ამ რთული მდგომარეობიდან. ეს საღმო დღეები არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი რომ სწორად გავიაროთ რომ შემდეგ მომდენო კვირეების მომდენო დღეების განმავლობაში არ შეგვექმნეს დამატებითი პრობლემები. მადლობა.